საკრებულოს სხდომაზე ტაქსების ლიცენზირებისა და რეგულაციების საკითხზე მსჯელობას დისკუსია მოჰყვა. ოპოზიციამ მმართველი გუნდისგან ახსნა განმარტება მოითხოვა. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ თბილისის მერიის ინიციატივა გაუაზრებელია და უარყოფითად აისახება მოსახლეობის მძიმე მდგომარეობაზე. დღევანდელ სხდომაზე დებატების მიზეზი საბავშვო ბაღებში არსებული ვითარების განხილვაც გახდა. ნაციონალური მოძრაობის წევრთა ბრალდებებს თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა უპასუხეს. გარედან არ ემჩნეოდა, შემდეგ არ ვიკადრე, გამიჩერე მანქანა და გადმოვალმეთ კი ისეთი გარემო იყო მანქანაში, თვითონ ალბათ მძღოლი ნასვამიც იყო, ის რომ დღეს თქვენ აჟღერებთ, რომ ჩვენ გვინდა ასე ხელახებით აღება, ხელახებით გვინდა გადასახადების, ამ ხალხზე ზემოქმედება, ეს არის ნარი სიცრუე, ჩვენ მივდივართ, გვაქვს სპეციალური გეგმა. ბიუჯეტში ჩაწერილი ჰქონდათ, რომ ტაქსების კვლევა უნდა მომხდარიყო, შემდგომში დამტკიცებულ პროექტში ეს ტაქსების კვლევა ამოიღეთ და ფაქტია, რომ ეხლა ყოველგვარი კვლევის გარეშე, ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, ყოველგვარი იგივე ტაქსის მძღოლებთან კონსულტაციების გარეშე და იმ კომპანიებთან კონსულტაციების გარეშე, რომელიც ამ სფეროში ოპერირებს, თქვენ წარმოადგენთ ინიციატივა მხოლოდ ზეპირი ფრაზების დონეზე და არცერთი ოფიციალური დოკუმენტი, არცერთი ფურცელი საკრებულოში შემოსული არ არის და ამას მოწმობს ასევე ამ გაუაზრებლობას და დაუსაბუთებლობას მხოლოდ ზეპირი განცხადები, როდესაც იძახით, რომ რეგისტრაცია მხოლოდ საჭირო, ზოგიერთი იძახის, რომ რაღაც საფასური იქნება რეგისტრაციის გადასახდელი, მაგრამ ერიცახით პირველ ეტაპზე რა იქნება გადასახდელი რეგისტრაციისთვის? არის უმუშევრობა, არის ძალიან გაჭირვება, გაძვირებული არის საწვავი და ეს ადამიანები იზოლებულები არიან, იტაქსაონ და ამით არჩინონ უბრალოდ ოჯახები, ვინაიდან სხვა შემოსავლის წყარო მათ არ გააჩნიათ. ჩვენ გვესმის, რომ ეს თქვენი ინიციატივა ეხმაურება ქალაქში მცხოვრებ რაღაც მცირე ადამიანების მოთხოვნას, მაგრამ კარგი იქნება, რომ დაფიქრდეთ, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებთ და მნიშვნელოვანი არის, რომ ის ადამიანების მოთხოვნები იყოს გათვალისწინებული, რომელი ადამიანების ელემენტარულად მუშაობენ და თავიანთ ოჯახებს არჩენენ აი ამ ტაქსაობით.